მე ვარ ნუკი კოშკერშვილი და დღეს ვარ ბიუტი ჩენელის სტუმარი. აი ხო ხდებით რა ვიცი მაგას. არ გაპატიებ მაგაზიდან არასდროს. ოხვა შენს. არ არსებობს როსპენაც. დაწერაა. დედა თქვენი გადაცემა თუ დაგვეშორებს ერთმანეთს, ავდგები რა წავალო. Love, sex and rock and roll შეიძლება. მეგობრებო, არასდროს გააკეთოთ ეს. ძალიან უხერხული იქნება ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. ძალიან სასიამოვნო მართლა. ფლაიერებად დავარიგებდი ქალებში, რომ გამეხარებინა.